ეგრეთ წოდებული კორტების სპეცოპერაციის საქმესთან დაკავშირებით სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებაზე ქრონიკის ეთერში პროკურორმა ამირან გულუაშვილმა ისაუბრა. მან აღნიშნა, რომ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ ადასტურებს იმ ფაქტს, რომ საქმეზე მსჯავრდებული პირების მიმართ სასამართლო პროცესები სამართლიანად ჩატარდა. სტრასბურგის სასამართლოს მიერ სამი დღის წინ გამოტანილი გადაწყვეტილებით ფაქტობრივად დადასტურდა, რომ ეროვნულ დონეზე საქართველოში ეგრეთ წოდებული კორტების სპეცოპერაციის საქმეზე წარმართული განახლებული გამოძიება და სასამართლო განხილვა ჩატარდა უმაღლესი ევროპული სტანდარტის შესაბამისად. თქვენ მოგახსენებათ, რომ წლების განმავლობაში დაცვის მხარე ბრალდებულები, მათი ადვოკატები, ოჯახის წევრები მაქსიმალურად ცდილობდნენ მოეხდინათ საგამოძიებო და სასამართლო განხილვის პროცესის დისკრედიტაცია და წარმოეჩინათ ეს იმგვარად თითქოს და არაერთ დარღვევას ჰქონდა სახელმწიფოს მხრიდან ადგილი ბრალდებულების მიმართ. თუმცა, როგორც სტრასბურგის სასამართლომ ერთხმა დაადგინა, არც ერთი უფლება ირაკლი ფირცხალავასვი თუ გიორგი ცაადის არ დარღვეულა.